მოკლედ დაგიბრუნდით უფროსო ტელემაყურებლებო, გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში და წარმოგიდგენთ გაგაცნობთ გადაცემის სტუმარს, ბატონი გოჩა გიორგიძე, დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს უფროსი. მოგეხსენებათ და მათ ვინც არ იცით, გეტყვით რომ 1 დეკემბერი ახვალ და 1 დეკემბერი სწორედ შისდთან ბრძოლის საერთაშორისო დღეა. ბატონო გოჩა, თქვენ კი მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად შუადღე მშვიდობისა. მადლობთ მოწვევისათვის, მოგესალმებით, წარმატებული ეთერს გისურვებთ. და აქვე მინდა უცებად გკითხოთ, დღეს სრულდება შემოდგომა, ქარის მიუხედავად და ამინდის მიუხედავად განწყობა როგორია, ცოტათი მოდუნებული ხართ და ცოტა შესანიშნავი განწყობა, საკმაოდ აქტიური დღეები ჰქონდა, აქტიური კვირა ჰქონდა და ეს აქტივობები გადადის და გრძელდება მომავალ კვირაშიც, თქვენ საქმიანობის კუთხით. მათ შორის, რა თქმა უნდა, ძირითადად ამ სეზონისათვის დამახასიათებელი დაავადების გრიპის პრევენციასთან დაკავშირებული აქტივობები გვაქვს კიდე დაგეგმილი. მომდევნო კვირის სავარაუდოდ სამშაბათისთვის და ამის შესახებ დამატებით კიდე მოგეწოდებათ ინფორმაცია და მიეწოდება ჩვენ საზოგადოებასაც. კიდევ ერთი ერთდღიანი უფასო აქციის დაგეგმვას დაწყებული გვაქვს, რომ ვაქცინაცია ჩაუტაროთ ნებისმიერ სურვილს გრიპის საწინააღმდეგო. ასევე ძალიან აქტიურ ფაზაში შევიდა ჰეპატიტის სკრინინგი, რომელიც მიმდინარეობს იუსტიციის სახლებში და მინდა თქვენი ეთერის საშუალებით პირველად მეძლევა ამის შანსი, რომ მადლობა გადაუხადო წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამედიცინო ფაკულტეტის როგორც ხელმძღვანელობას და ადმინისტრაციას, ასევე თავად სტუდენტ ახალგაზრდებს პირველი და მეორე კურსის, რომლებიც ძალიან აქტიურად ჩაერთნენ ასე ვთქვათ მოხალისეობრივ საწყისებზე პროექტის განხორციელების მიმდინარეობის, ასე ვთქვათ, საორგანიზაციო საკითხებში და აქტიურად ეხმარებიან ადგილზე ჩვენს თანამშრომლებს. და შესაბამისად ასევე ამავე იუსტიციის სახლების მეშვეობით, სწორედ ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით, 1 დეკემბერთან დაკავშირებით, გეგმავთ, რომ მომდევნო კვირას დავამატოთ და ჰეპატიტთან ერთად მთელი კვირის განმავლობაში განხორციელდება კვლევები აივ ინფექციაშიც ყველა იმ ბენეფიციარის, რომელიც სარგებლობს იუსტიციის სახლების სერვისით და შესაბამისად, ვისაც სურვილი ექნება, რომ ჩაერთოს კვლევაში. რა თქმა უნდა, ყველაფერი იქნება უფასო, ასეთ რომ არა გვაქვს უფლება, რომ ცუდ განწყობით ხდებოდეთ შემოდგომის დასასრულს და ზამთრის დასაწყისს პირიქით. მოგეთ, ალბათ ძალიან საინტერესო იქნება უფრო მეტი გავიგოთ შიცის შესახებ, ხვალ შიცის. როგორც აღნიშნე, შისდთან ბრძოლის საერთაშორისო დღეა და მოდი ვისაუბროთ უბრალოდ რა არის შიცი. აივ ინფექცია შიცი, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ვირუსული დაავადება, რომელიც პირველად ცოტა ისტორიასაც რო გადავხედოთ, 1991 წელს დაფიქსირდა პირველი შემთხვევა, ეს იყო ჰომოსექსუალური ქცევის მქონე მამაკაცებში აღმოჩენილი შემთხვევა, შემდგომ ლაბორატორიულად უკვე 92 წელს დადასტურდა და პარალელურად ორ ლაბორატორიაში, როგორც საფრანგეთში, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებში იქნა ლაბორატორიულად დიაგნოსტირებული. რაც შეეხება თვითონ წარმოშობას ამ ვირუსის, აქ რამოდენიმე ისტორიული ფაქტი ფიქსირდება, თქვათ, განიხილება მის წარმოშობასთან დაკავშირებით, მაგრამ აქედან ყველაზე სარწმუნოზე შევამჩეროთ ყურადღება, ყველაზე სარწმუნოდ მიიჩნევა, რომ გარკვეული მუტაციური პროცესების შემდგომ მაიმუნების იმუნოდეფიციტის ვირუსი, რომელიც აღმოჩენილი იყო მე-20 საუკუნის, ასე ვთქვათ, 50-იან 60 წლებში მწვანე მაიმუნებში, მაკაკებში, მოხდა გარკვეული მუტაცია ამ ვირუსის და ამის შემდგომ მივიღეთ უკვე აივ ინფექცია იმ ფორმით, რომ ის უკვე ადამიანებზე იყო ადამიანზე გადაცემით, სისხლით გადაცემის გზით ვრცელდება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და განსაკუთრებით ყველაზე მეტად, როგორც მოგეხსენებათ, ყველაზე მაღალი, ასე ვთქვათ, პრევალენტობა არის სწორედ აფრიკულ ქვეყნებში. საქართველოს რაც შეეხება, საქართველო ჩვენ დასაბედნიეროდ ითვლება დაბარი პრევალენტობის ქვეყნად აივ ინფექციაშიცთან დაკავშირებით, სადღაც ბოლო მონაცემებით, რომელიც არის გამოქვეყნებული შიცის ცენტრის ოფიციალურ ვებგვერდზე, სადღაც 7300-ზე მეტი შემთხვევა გვაქვს უკვე საქართველოში ინფიცირების, აქედან შემცირებულია განსაცვლელთან შედარებით. არა, შემცირებული არ არის. პირიქით, ეს არის
არის მთლიანი ციფრი, პირველად არის 1999 წელს დაფიქსირდა პირველი შემთხვევა საქართველოში HIV ინფექციის. ამის შემდგომ ჩვენ რო ავიღოთ და გადავხედოთ დინამიკას, ზოგადად გამოვლენს ახალი შემთხვევების გამოვლენის დინამიკას, უნდა აღინიშნოს, რომ სადღაც 606 შემთხვევა გვაქვს 2018 წლის შემთხვევა ახალი. დაახლოებით სადღაც 650-მდე იყო თვალსწრაფი გასულ წელს. 2016 წელს 700-ზე მეტი შემთხვევა იყო. ასე რომ აი ბოლო 2 წლის განმავლობაში 2017-2018 წლები რო ავიღოთ, ჯერ წელი არ დასრულებულა, თუმცა მინდა გითხრათ, მაგრამ არ მგონია რომ ისეთი ნახტომი გამოგვივიდეს, რომ 2016 და 2016 წელზე უფრო მეტი მივიღოთ რაოდენობა ახალი შემთხვევების. და გარკვეული კლების ტენდენცია არის მიუხედავად იმისა, წევა, რა თქმა უნდა, და ასევე ძალიან დიდი როლი ამ მიმართულებით სრულდება სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა რისკ ჯგუფებთან. ქუთაისში ესეთი ყველაზე ესე ვთქვათ ძლიერი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც ამ მიმართულებით კოლოსალურ სამუშაოს ასრულებენ, არის არასამედიცინო ფსიქოლოგიური ცენტრი, თანადგომა და ზიანის შემცირების ქსელი, რომლებიც ამ ეტაპზეც კი უკვე ამ შიცის დღესთან დაკავშირებით დაწყებული აქვს კვირეული და ახორციელებენ სხვადასხვა ტიპის აქტივობებს, მათ შორის შედის ასე ვთქვათ მოძრავი ლაბორატორიის მეშვეობით სკრინინგ კვლევა HIV ინფექციაში მოსახლეობის სხვადასხვა უბნებში, რომელსაც ზიანის შემცირების ქსელი ახორციელებს და მინდა წარმატებებს რომ მათ და მადლობა გადაუხადო ესეთი აქტიური ჩართულობისათვის. ბატონო, შიცის გადაცემის გზებსაც გვესაუბრეთ და სიმპტომებზე, რომლის აღმოჩენის შემთხვევაში უკვე უნდა მოდით ისე დავუბრუნდეთ იმას, ხშირად შიცი და შიცზე ვაკეთებთ აქცენტს, რომ ეს არის შიცი. დავიწყოთ იმით, რომ შიცი ეს არის უკვე ბოლო სტადია დაავადების განვითარების. მაგრამ ძირითადი პრობლემა, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ეს არის HIV ინფექცია, ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსი. იმუნოდეფიციტი შეიძლება ადამიანს ისედაც ჰქონდეს სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ეს ვირუსით გამოწვეული რაღაც გარედან შეჭრილი ორგანიზმში შეჭრილი ვირუსით გამოწვეული იმუნოდეფიციტი ვითარდება და შიცისათვის და HIV ინფექციისათვის დამახასიათებელია რამოდენიმე ფაზა განვითარების და შიცის ფაზა უკვე შეძენილი იმუნოდეფიციტის სინდრომი ვითარდება ბოლო ეტაპზე დაავადების საბედნიეროდ ეს პირველი არის ფანჯრის პერიოდს, რასაც ვეძახით ჩვენ, რომელიც გრძელდება სადღაც 2-დან 3 თვემდე. ამ ფანჯრის პერიოდისთვის დამახასიათებელია ის, რომ სწრაფი მარტივი მეთოდით გამოკვლევის შემთხვევაში ჩვენ შეიძლება გამოგვეპაროს არ მივიღოთ დადებითი პასუხი, იმიტომ რომ არ არის ჯერ ორგანიზმში გამომუშავებული ვირუსის მოხვედრის შემდგომ ანტისხეულები, რომელი ანტისხეულების ამომცნობი ტესტითაც კეთდება სწრაფი დიაგნოსტიკა. ეს არის 2-დან 3 თვემდე პერიოდი. მერე შეიძლება საკმაოდ დიდი პერიოდი იყოს ასე რომ უსიმპტომოდ მიმდინარე და HIV ვირუსით ინფიცირებული ორგანიზმი, მაგრამ არანაირი სიმპტომები სახეზე არ ქონდეს და ეს პერიოდი შეიძლება გახანგრძლივდეს 1 წლიდან 10-15 წლამდეც კი. ეს შემთხვევა რომ უსიმპტომოდ ამ წელს განმავლობაში და აი ზუსტად ამიტომაც ყოველთვის აქცენტს ვაკეთებთ ჩვენ და მინდა მოვუწოდოთ და ეხლაც მოვუწოდოთ მოსახლეობას, რომ ყველაზე სწორია რომ მიბრძანდეთ და გაიკეთოთ სწრაფი მარტივი ტესტით ტესტირება იმისათვის, რომ ჩვენ შესაძლოა არ ვიცოდეთ და ფარულად ვირუსი ძლიერდება, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს, CD4 უჯრედების განადგურებას ახდენს ორგანიზმში და შესაბამისად აყენებს გამოუსწორებელ დარტყმას ჩვენს იმუნიტეტს და ამის შემდგომ შეიძლება ჩვენ დაგვეწყოს მერე მცირე სიმპტომების სტადია, უკვე რაღაც დაავადების ნიშნები გამოვლენდება, იქ შეიძლება გრიპი დაემართოს ადამიანს და გართულდეს ეს პნევმონიით და დამძიმდეს, შეიძლება ტუბერკულოზი დაემართოს და დამძიმდეს იმის გამო, რომ ორგანიზმს უკვე არ აქვს იმუნური სისტემა და დათრგუნული აქვს სწორედ HIV ვირუსის ზეგავლენით და საბოლოოდ დგება შიცის ფაზა, ამ შეძენილი იმუნოდეფიციტის ფაზა, როდესაც ადამიანის გადარჩენა პრაქტიკულად შეუძლებელია.
ხშირია, როდესაც სიკვდილი ცროლდება. დაახლოებით საქართველოში გარდაცვალების შემთხვევები რა ვიღოთ, მე მგონი სადღაც 3000-მდე პაციენტია უკვე გარდაცვლილი აივ ინფექცია შიცით, სულ მთელი აი იმ ისტორიის განმავლობაში, რაც ეს დაავადება საქართველოში გვაქვს. ბოლო პერიოდის მიღწევები, სამედიცინო, ასე ვთქვათ, ჩარევის მიღწევებიდან გამომდინარე და ასევე საქართველოს ძალიან კარგად აქვს ზოგადად ორგანიზებული როგორც სადიაგნოსტიკო კომპონენტი, ასევე სამკურნალო კომპონენტი შისდთან აივ ინფექციაში დაკავშირებით და რაც გულისხმობ, პრაქტიკულად ძალიან ბევრი ქვეყნებია, სადაც ვერ უზრუნველყოფენ ანტივირუსულ მკურნალობას და საქართველოში აბსოლუტურად სრულყოფილად მთელი სიცოცხლის განმავლობაში ყველა ინფიცირებული პაციენტი იტარებს სრულყოფილ და უფასო მკურნალობას აივ ინფექციაში. საზოგადოებაში გარკვეული სტიგმა და სტერეოტიპი არის, ეს ხშირად განაპირობებს იმას, რომ შესაძლოა სიმპტომის ანუ სიმპტომის ფონზე ადამიანმა თავი შეიკავოს, რომ არ გამომჟღავნდეს, არ მოხდეს. იცით, ეს სტიგმა და დისკრიმინაცია საკმაოდ მძლავრობდა გეთანხმებით ნამდვილად, თუმცა ბოლო პერიოდში უნდა ითქვას, რომ გარკვეულწილად ისევ და ისევ სახელმწიფო ინსტიტუციების, არასამთავრობო ინსტიტუციების ძალიან აქტიური მუშაობით მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვნად დაითრგუნა ეს კომპონენტი და მოსახლეობას აღარ აქვს ასეთი დისკრიმინაციული დამოკიდებულება ინფიცირებულების მიმართ. ეს არც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ როდესაც რაიმე შეხვედრებს ვატარებთ, ყოველთვის ვსვამთ კითხავს, ვის შეიძლება დაემართოს აივ ინფექცია შიცი. და ხშირად იყო ხოლმე ადრე, რომ იძახოდნენ, აივ ინფექცია შიცი შეიძლება დაემართოს ინექციური გზით ნარკოტიკების მომხმარებლებს, ჰომოსექსუალებს, კომერციულ სექს მუშაკებს და ასე შემდგომ. არ არის ეს სწორი პასუხი. აივ ინფექცია შიცი შეიძლება დაემართოს ნებისმიერ ჩვენთაგანს. რა გზით შემოიჭრება ჩვენს? შეიძლება ეს მოხდეს, ვთქვათ, ტატუირების, პირსინგის დროს, შეიძლება ძირითადი გადაცემის გზებზე რო შევჩერდეთ, მაგრამ გადაცემის გზა არის სისხლით და სისხლის პროდუქტები. შეიძლება მოხდეს, ვთქვათ, იგივე სამედიცინო მანიპულაციის დროს, შეიძლება მოხდეს მრავალჯერადად სხვისი გამოყენებული საინექციო საშუალებები გამოყენებით, შეიძლება მოხდეს, ვთქვათ, იგივე სქესობრივი კონტაქტით და ეს არ არის აუცილებელი. მაგრამ სქესობრივი კონტაქტი არ არის ერთადერთი გადაცემის საშუალება. არა, რა თქმა უნდა, საზოგადოების დიდი ნაწილი მიიჩნევა. რა თქმა უნდა, არ არის ერთადერთი გადაცემა, თუმცა ბოლო და ასევე ძალიან გავრცელებული იყო ადრე ძირითადად ინექციური გზით ნარკოტიკების მომხმარებლებში ჰქონდა სადღაც 65%-მდე აივ ინფექციის გავრცელება. დღევანდელ სტატისტიკას რო გადახედოთ, ეს პროცენტი მნიშვნელოვნად შემცირებულია 40%-ია ჩამოსული. სამაგიეროდ მოიმატა სწორედ ჰეტეროსექსუალურმა კავშირით გადაცემის გზებმა. ამასაც რა თქმა უნდა თავისი ახსნა აქვს, რატომაც გაიზარდა, არის გარკვეულწილად მიგრაციულ პროცესებთან დაკავშირებული, ხშირად უწევთ, ვთქვათ, იგივე მამაკაცებს სხვადასხვა ქვეყნებში სამუშაო ვიზით წასვლა, შესაძლოა ეს იწვევს დაინფიცირებას, განსაკუთრებით კიდე იმ ქვეყნებში გვიწევს ეს მიგრაციული პროცესები, რომლებშიც არის საკმაოდ მაღალი პრევალენტობაა. ეს არის უკრაინა, ეს არის რუსეთი, ეს არის თურქეთი. სადაც გაცილებით მაღალი პრევალენტობაა ვიდრე საქართველოში. და ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი გავრცელების სწორედ ეს არის. არც ერთ შემთხვევაში არ გადადეს საყოფაცხოვრებო გზით და ეს უნდა იცოდეს ჩვენმა საზოგადოებამ და შესაბამისად არ არის საშიში, რომ თქვათ ინფიცირებულ ადამიანს ჩავეხუტოთ, ვაკოცოთ, მისი ჭორჭლიდან საჭმელი მივირთვათ, სასმელი მივირთვათ, მისი საყოფაცხოვრებო ნივთები ვთქვათ, გამოვიყენოთ, თუ არა გვაქვს სისხლთან კონტაქტი, გადაცემა ფაქტიურად სხვა გზით არ ხდება. შეეხება მკურნალობას, რამდენად რთულია, რა დროს მოიცავს, როგორ ხდება ინდივიდუალურია თუ არსებობს ეს სტანდარტი? რაც შეეხება მკურნალობას, როგორც გითხარით, ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ სახელმწიფოში პრაქტიკულად მკურნალობა აბსოლუტურად უფასოა. იმისათვის, რომ თუ კი ადამიანი დროულად ჩაიტარებს სკრინინგს. თუ გვაქვს რაიმე სარისკო ქცევა ჩადენი, ყველას მინდა მოუწოდო. აი თქვათ, ხშირად გვიწევს სამედიცინო მომსახურეობის მიღება, რაიმე სტომატოლოგიური იქნება თუ სხვა ტიპის სამედიცინო მომსახურეობის მიღება გვიწევს ხშირად. ქონდა დაუცველი სქესობრივი კონტაქტი, თქვათ, პარტნიორთან, რომელიც არ არის ჩვენი მუდმივი პარტნიორი და არა ვართ დარწმუნებული მის ჯანმრთელობაში. თუ კი გამოვიყენეთ ვინმე საინექციო საშუალება ან საპარსის საშუალება, რომელიც არ იყო, თქვათ, ჩვენი პირადი
პირადი და იყო ვიღაცის მიერ გამოყენებული მანამდე და არავარ დარწმუნებული მიჯანმრთელობაში. ყველა ეს ქცევის შემდგომ ადამიანმა აუცილებლად უნდა მიმართოს დაავადებათა კონტროლის ცენტრის არაიმე სხვა ტიპის ლაბორატორიას, რომ გაიკეთოს შესაბამისი კვლევა HIV ინფექციაზე. შემდგომ თუ კი გამოვლინდა აი ამ ნაადრევ სტადიაზე, უკვე ერთვება მკურნალობა სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ასევე და მკურნალობა, როგორც გითხარით, უფასოა და ანტივირუსული მკურნალობა მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა ჩაიტაროს ადამიანმა. აბსოლუტურად სრულფასოვანი, სრულყოფილი ჯანმრთელობით აგრძელებს ადამიანის ცხოვრებას. თუ კი ის მუდმივად იტარებს მკურნალობას და დღეს უკვე ანტივირუსული მკურნალობის შესაძლებლობები იმდენად მაღალია, რომ ადამიანს შეიძლება ვთქვათ შეინარჩუნოს აბსოლუტური ჯანმრთელობა, ბოლო პერიოდის განმავლობაში თუ გადავხედავთ 20, 25, 30 წელიც კი ყოველგვარი, ასე ვთქვათ, პრობლემების განვითარების გარეშე. და მიღწევადი ხდება, რომ ნულამდე ჩამოდის ვირუსის შემცველობა. ვირუსის განადგურებას არა. თუ კი მკურნალობას შეწყვეტს ადამიანი, ისევ იწყებს ვირუსი გამრავლებას და ისევ ახდენს ადამიანის CD4 უჯრედების განადგურებას ორგანიზმში. ამიტომ მკურნალობა, მაგრამ თუ კი მკურნალობას იტარებს შესაბამისი რეკომენდაციების გათვალისწინებით, რასაც მას ინფექციონისტი უნიშნავს. და არ არღვევს რეჟიმს პაციენტი, ის ახერხებს, რომ ნულოვან დონემდე შეამციროს ვირუსის შემცველობა სისხლში, რაც ნიშნავს იმას, რომ მისი იმუნიტეტი იქნება აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, სრულყოფილი და გაუმკლავდება ნებისმიერ გარედან შემომავალ რისკებს. ანუ თუ კი შევაჯამებთ, დავასკვნით, რომ შიდსი საერთოდაც არ არის სასიკვდილო განაჩენი. კი ბატონო, შეიძლება ითქვას, რომ ბოლო პერიოდის სამედიცინო მიღწევებიდან გამომდინარე, შიდსი არის უკვე მართვადი ქრონიკული დაავადება. ასე რომ ეს შესაძლებლობები, რასაც უფასო გამოკვლევებია, რამდენად უნდა გამოიყენოს საზოგადოება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ მინდა მიმართო საზოგადოებას, რომ ატარებს ზიანის შემცირების ქსელი ამ კვირეულის ფარგლებში სკრინინგს და მიმართონ თუ კი რაიმე სარისკო ქცევა ჰქონდათ და გამოიკვლიონ. ასევე იმ კვირიდან იუსტიციის სახლებში ჩატარდება სკრინინგი ჩვენი ლაბორატორიის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ლაბორატორიის მიერ, ასევე ანონიმურად უფასოდ ემსახურება თანადგომა, რომელიც მდებარეობს ოცხელის ქუჩა ნომერ 2-ში, ეს არის კლინიკური საავადმყოფოს ეზოში 9 სართულიან კორპუსში და ნებისმიერ შეუძლია მიმართოს, თუ კი მას აქვს კონფიდენციალობის პრობლემა, სწორედ თანადგომაში არის 100% დაცული ნებისმიერი ადამიანის კონფიდენციალობა. ბატონო, ეს ნიუანსი ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. და შეუძლიათ მიმართონ და გაიკეთონ რამოკვლევა და ასევე ჩაიტარონ იქ ადგილზე როგორც სამედიცინო კონსულტაცია სპეციალისტების მხრიდან, ასევე ფსიქოლოგის კონსულტაციასაც მიიღებენ, თუ კი ამის მოთხოვნილება და საჭიროება იქნება. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებულ დღეს გისურვებთ. ძვირფასო ტელემაყურებლობა, გადაცემის სტუმარი ბატონი გოჩა გიორგიძე, დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს უფროსი გახდათ. მე მას აქვე დავემშვიდობები, თუმცა ჩემი და თქვენი ურთიერთობა რამოდენიმე წუთში კვლავ გაგრძელდება, ასე რომ დამელოდეთ დროებით.